ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და მინდა ეხლა დაუსვა კითხვა გიორგი გუგავას, დათო ჭიჭინაძეს, გედევან ფოფხაძეს და ლევან სამუშიას. საწავიდა ფული, რომელიც უნდა მოხმარებოდა აი ამ პანდემიის ჟამს ხალხს. გიორგი, გისმენთ? მე გავაგრძელებ იმ აზრს, რომ პანდემია, ანუ ქვეყნის ტრაგედია გამოიყენეს და დაკეტნენ შავი დედლებივით. აქ საუბარი იყო 100 მილიონი როგორ მოიპარეს, იგივე და გაათეთრეს ეს ფული, ასე ვთქვათ, სასტუმროების მეშვეობით. მე მოვიყვან ერთ მაგალითს, ასევე 100 მილიონი როგორ აი ნასესხები ფულიდან მოგეხსენებათ საერთო შიდა პროდუქტის 60%-ს გადაცდა უკვე საგარეო ვალი, რომელიც ჩვენ ავიღეთ, ეს უდიდესი ტვირთია ჩამოკიდებული და ეს რა შედეგებს გამოიღებს, ეს ცალკე ნეგატიურ შედეგებს, ეს ცალკე სამშელო. აი საწავიდა. ნაცვლად იმისა და მსოფლიოში ესე მოხდა, ამ თანხების გადანაწილება უნდა მომხდარიყო იმ მოწყვლად ფენებზე, ანუ ყველაზე გაჭირვებულზე, ვისაც შემოსავალი არ აქვს, ვინც შიმშილის წინაშე დგას, იმ ფენებზე უნდა მომხდარიყო გადანაწილება. ამათმა მოიფიქრეს ესეთი სქემა, მოდიო, ეხლა როად ჩაკვდესო მშენებლობაო, აი ეს თანხები გადაურიცხოთ სამშენებლო კომპანიებსო, ის ადამიანები, ვინც 200,000 დოლარის ზემოთ ღირებულების ბინას შეისყიდი და საპროცენტო განაკვეთს დაუფარავდნენ სწორედ ამ ფულიდან. 100 მილიონი შეადგინა ამ თანხამ და მოგეხსენებათ სამშენებლო კომპანიები თბილისში ვისია, კალაძის, წულაიას, ოდიშარიას და 100 მილიონი აი ამ ნასესხები ფულიდან ამ თვეებში მოიპარეს. მეცაც გეტყვით, მოგეხსენებათ განაცხადეს, რომ 9 სტრატეგიულ პროდუქციო ჩვენო დაბალი ფასი რო შენარჩუნდესო, მათ შორის ზეთზე, მათ შორის პურზე, მათ შორის ბურღულეულზე, რძის ნაწარმზე განაცხადეს, სუბსიდია არ გაიზრდება ფასებიო, ჩვენო აი ამ ფულიდანო სუბსიდირებას გავაკეთებთო. ჯერეთი ჰიპერმარკეტებს, რომელსაც ისედაც მონოპოლიური მდგომარეობა შეექმნათ, აგრარული ბაზრები დახურეს და თითქოს პანდემიის საშუალების გამო მთელი მოსახლეობა ბუნებრივია ამ ჰიპერმარკეტებში წავიდა და ფასები გაიზარდა, გაორმაგდა. 22%-ით მეც იხდიდნენ ისევ ამბობ მესამე პირში. მეცაც გეტყვით, საბავშვო ბაღებში და 10 მილიონი წავიდა მათ სუბსიდირებაში, მაგრამ ფასები მაინც გაორმაგდა. საბავშვო ბაღებში ბავშვებს პროდუქტს ხო ურიგებენ ამ პანდემიის დროს ბიუჯეტიდან. გაძვირდაო ზეთიო და ზეთი ამოიღეს. ამ პროდუქტებიდან ამოიღეს ზეთი და ყოველგვარი ცხიმოვანი საკვები, ხორცი არაა საუბარი, არც ქათმის ხორცი, არც არაფერი, ბურღულეულს ურიგებენ, მარტო და დამატლიანებულ ჭირის ჩაის. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი იმისთვის გამოიყენეს ამათმა, რომ ფული ეშოვა გაჭირვებაზე, პანდემიაზე, უბედურებაზე, მილიარდებს შეადგენს ეს ჩვეულებრივი კრიმინალიტეტი მართავს. ბანდიტების შარაგზის ყაჩაღი არ მოიქცევა, ისე შეიძლება დაინდოს იმან დაჭრილი, გაჭირვებული. ესენი ამას არ დაინდობენ. სახრეებითაა გასაყრელი. დიდი მადლობა. სახრეების რევოლუციაა საჭირო. დათო, ბრძანეთ თქვენ გვიპასუხეთ. ნუ აგე იმდენი ლაპარაკა გიორგიმ საწავიდა, ეხლა რეალურად ჩვენ ხო ვიცით, საიდანაც მოდის ისე ვიქმიდის. ოღონდ რო იტყვიან ანგარიშები იქაა გასული, ჩვენს ეკონომიკაში არაფერი არ რჩება, როცა ვიღაცა იყო ესეთი პერიოდი, თქვენ გახსოვთ, რომ ასლან აბაშიძის დროს აჭარის საბაჟო გამშვებ პუნქტზე მხოლოდ ადგილობრივები მუშაობდნენ. მერე ნაციონალური მოძრაობა რომ მოვიდა, ისინი გაყარეს და თბილისიდან ჩაიყვანეს იქ ხალხი და იქ პირველი ჩივილი რა წამოვიდა, იმიტომ რომ ფულსო, რასაც ისინი იღებენო, რადგანაც თბილისში მოდიან, აჭარაში აღარ ხარჯავენო, ანუ მოაქვთ თბილისშიო ისევ და ანუ ჩვენთან იგივე ციკლია რა დაწყებული პირდაპირ ვთქვათ, ნებისმიერი თანხა რომელიც აქ შემოდის იმისათვის, რომ ჩვენ გაგვძარცვონ პირდაპირ გეუბნებით და მე ეს ნაძარცვი ისევ უკან წავიდეს და იქ დაბინავდეს. ეს ადამიანები, ვინც აქ ფულს იპარავს, აქ არ ხარჯავენ. აი ხა იშვიათი გამონაკლისები არის რაღაცა, იმიტომ რომ ისინი აქ რო ხარჯავდნენ, გაცილებით მეტი ეფექტი ექნებოდა ამ შემოსულ ფულს, იმიტომ რომ თუ ფული იხარჯება ეკონომიკაში, რაღაც გარკვეულწილად სამუშაო ადგილიც იქნება. მთელი პარადოქსი და მთელი უბედური, აი ხა რატო გაიხსნაო, ხო კითხვა ხო უნდა გაჩნდეს, ანუ ამ ადამიანებს, ამ მოპარულის გატანა უნდათ, ეხა გაიარა იქ სეილებია, ახალი სეზონი მოდის და დასახარჯად უნდა წავიდნენ. ეხა როგორ წარმოგიდგენია, დახურული, დაკეტილი აეროპორტებიდან ცოტა ძნელია ფრენა, ნაკადი უნდა იყოს, რომ აი თქვით უნდა გაიზარდო. რეალურად ჩვენ პრაქტიკულად იმდენად მძიმე მდგომარეობაში შევდივართ, რომ ამას ხელისუფლება ვერაფრით ცნობიერებს რა. იმის გამო, რომ მოპარვით
და აი ამ მიღებული სესხებით, თან რომელსაც ჩვენ ღებულობთ დოლარში იქნება თუ ევროში იქნება და სავალუტო კურსების მერყეობა გვაქვს. ეს ხო საგარეო პრაქტიკულად სესხზე მიდის რა თქმა უნდა, ეს აბაჩა რას იპარავენ საგარეო სესხს ანუ მათი ყოველი გაუფასურება და ანუ აქედან კიდე მოპარული ისევ დოლარი ნაყიდი ის იმას აწვება და ვალიც გვესდება შესაბამისად ძალიან შიდა პროდუქტთან. ძალიან დიდი მადლობა გედევანთან გადავალ როგორ ხედავთ მოვლენების განვითარებას? აი რა უნდა მოხდეს ახლა უკვე ხვალიდან მაგალითად ხო ხვალიდან მანდამენ ხვალიდან ხვალიდან პირობითად ვამბობ ანუ რა გვეშველება მე მიმაჩნია რომ ჩვენ უპირველეს ყოვლისა ყველა ეთერი და ყველა მსგავსი შეკრება იქნება თუ ნებისმიერი რესურსი რაც დღეს გაგვაჩნია უნდა გამოვიყენოთ იმისათვის რომ ხელი შეუწყოთ ჩვენი აი საპროტესტო განწყობის გაერთიანებას და აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ დამთავრდა საუბარი იმაზე რომ მე იმ აქციაზე არ მივალ, იმიტომ რომ იმ აქციაზე ის იქნება რა. ან ვიღაცა არ მომწონს და მაგიტო. იქ არავინ არ მიდის ვიღაცის მოსაწონებლად და ან იმიტომ რომ ვიღაცაზე შეყვარებულია რა. მიდიან იმიტომ რომ არის საქართველოსთვის ეს ყველაფერი საჭირო და მიდიხარ შენი ქვეყნისთვის, შენი ხალხისთვის. თუ ჩვენ ყველა ეთერს, ყველა ჩვენ რესურსს დაუთმობთ იმაზე რომ შევთანხმდებით რომ ეხლა აღარა გვაქვს იმისი რესურსი და იმისი სივრცე რომ ერთმანეთთან რაიმე გავარჩიოთ იმიტომ რომ ეს მოცემულობა და ეს რეალობა შექმნა ქართულმა ოცნებამ. მან გააყალბა არჩევნები, შექმნა აბსოლუტურად არალეგიტიმური კორუმპირებული ხელისუფლება, de facto მთავრობა, რომელიც არანაირი არც ხალხის და არც სამართლებრივი მხარდაჭერით აღარ სარგებლობს და ამ რეალობის წინაშე ჩვენ გვაქვს ძალიან მკვეთრი ვალდებულება დაუბრუნოთ ხალხს ხელისუფლება. ამ პირობებში სარამდე ეს არ დამთავრდება, ხო? ჩვენ არა გვაქვს უფლება ერთმანეთთან მიკინკლავოთ იმაზე, რა არის სწორი და რა არის არასწორი. სწორი არის, რომ გავერთიანდეთ ხალხთან ერთად და ხალხმა დაიბრუნოს ეს ქვეყანა, დაიბრუნოს მისი მომავალი და აღარ იყოს ის სიუჟეტები, რაც სიუჟეტითაც დავიწყეთ დღევანდელი გადაცემა და აღარ იყოს იმისი სივრცე, აი დღეს კიდე რა სიუჟეტიც უნდა გავიდეს თქვენ არხზე და უკვე კორუფციაზე და აშინებულ სასახლეებზე რომ იქნება საუბარი, აი ამის დამთავრება თუ გვინდა, ჩვენ უბრალოდ უნდა დავდგეთ ერთად, ვიყოთ ყველა ერთიანი და გქონდეს ერთი მიზანი, რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს და ვიცხოვროთ იმ საქართველოში, სადაც ეს ყველაფერი ეს გაჭირვება და ის სიმდიდრე ესეთი კონტრასტი უკვე არაბუნებრივი იქნება და გედევან და დავასრულოთ მოდით ლევან უკვე ნოდარ მელაძე ემზადება ხაზზე გამოსასვლელად შემოგვიერთდება ზუსტად 2 წუთში გისმენთ. 2 წუთი წარმინდა ინგა აქ ბევრი საუბრეს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით და ქართული ოცნების ხელისუფლებამ უკვე ხელისუფლების მიმტაცებლებმა შემიძლია თქვათ და გაქცეულ ივანიშვილის დანატოვრებმა ისეთი სიტუაცია შექმნეს ქვეყანაში აი ზოგადად მინდა ერთი რაღაცა წარმოიდგინოთ აი რა ხდება. ყველა კუთხით არის ხო პრობლემა. გელათის პრობლემა მინდა დაგანახოთ ინგა და თქვენ კარგად იცით ხო? საუკუნეებად რო აშუქებს ზუსტად აი მაყურებელს მინდა საუკუნეების ამ შემთხვევაში ჩვენი ისტორიული ძეგლი, სულიერების საუნჯი. ხალხო წყალი ჩამოდის და ნადგურდება. საყდრის დინამიტი დაუდეს და ააფეთქეს. ამათგან ჩვენ რას უნდა ველოდებოდეთ საერთოდ? ამათგან რას უნდა ველოდებოდეთ? ესენი არიან ჩვეულებრივი მძარცველები, ჩვეულებრივი მძარცველები არიან და ახლა ამ COVID პანდემიას თქვი წინა გამოსვლაში და ახლაც ვიტყვი, ეს არის ჩვეულებრივად პოლიტიკური მიზნებისათვის გამოყენებული ამათ მხრიდან, ვინაიდან არაფერი არ გააკეთეს რომ მომზადებულიყვნენ არანაირი სამედიცინო აღჭურვილობა, რაზეც ჩვენი შემთხვევაში კოლეგები საუბრობენ და დარგის სპეციალისტები საუბრობენ. ტესტებზე ხო საერთოდ საუბარი ზედმეტია. რისი ტესტები საერთოდ ჩვენ რაღაცა ფარატინაფუძეს ჩამოგვიკიდებენ, უყურებთ რომ რაღაც ამ შემთხვევაში ამას აცრიან, უკვე დაიწყო მასობრივად აცრები თოს ქვეყანაში, ხო? ელემენტარულად რამდენია COVID გადატანილი ადამიანი, რამდენია უსიმპტომოდ რამდენმა გადაიტანა, შესაბამისად რამდენი შესაძლებელია იყოს აცრილი და რამდენი იყოს ასაცრელი, ეკონომიკა თავზე დაგვეხოს თავიდან ბოლომდე, ხო? აი ესენი ვერაფერს ვერ გზნობდნენ. ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც უკვე ულუკმაპუროდ რჩებიან, ხო? აი ბიზნესი ზოგი ვიძახეს, რომ აი ნუ ახლა ვიღაცა დიდარი გაკუთვნება, დიდარი კი არ კუთვდება. სამუშაო ადგილები იკარგება ქვეყანაში და ადამიანები საერთოდ თავიდან ბოლომდე რჩებიან ულუკმაპუროდ და ამათ აქვთ რის იმედი, იცით? იმის იმედი აქვთ, რომ შემდეგ სოციალურ დახმარებაზე შესვამენ ამ ადამიანებს და საარჩევნოდ შემდგომ ეტყვიან, რომ აი ამ სოციალურს თქვენ გაღარიბებულ ადამიანებო მოგიხსნით თუ 41 არ შემოგხაზავთ. მადლობა. მოკლედ დღეს გაკეთებული განცხადება არ
დაიდგამენ დაკავშირებით როგორც მე უღელსამართლეს. მივხვდი მთელი ოპოზიციის გეგმა ასეთია, ხო? დღეს მეთქი გაკეთებული თქვენი ლიდერის განცხადება გამახსენდა დიახ. ცხელ გაზაფხულთან დაკავშირებით, ანუ ოპოზიციის იქნება გეგმა ასეთია. იქნება ხო? პროტესტი, იქნება ადეკვატური მოქმედები კანონის კონსტიტუციის ფარგლებში და საქართველოს მოქალაქეები არავის არ დაემონებიან. მით უმეტად არც გაქცეული ივანიშვილს და არც გაქცეული ივანიშვილის ნარჩენებზე დანატოვრებს. ეს უბრალოდ გამორიცხდა დიახ ლელომ გააკეთა და ბატონმა ხაზარაძემ ეს განცხადება შესაბამისად ეს არის ერთიანი ინგა ერთიანი ოპოზიციურ პროტესტზე აქვს საუბარი. სადაც იქნება და მარტო ოპოზიციური და პარტიული კი არა, საზოგადოებრივი. დიდი ჩვენ არავის მადლობა. მონები არა ვარ. მადლობა მეგობრებო, მინდა რომ მშვიდობა გისურვოთ, წარმატება მინდა გისურვოთ ყველას. ასეთი იყო დღევანდელი რეაქცია, მოკლედ მოხდა ასე რომ შაბათის ეთერს უკვე დღეიდან, აქედან დიდი სტუდიიდან წავიყვან ხოლმე მე 6-დან 8 საათამდე, ხოლო 8 საათიდან უკვე ნოდარ მელაძის დრო იწყება TV პირველზე და სწორედ ნოდარ იყვავს ეხლა ხაზზე, ის უკვე მატროსოვზე იმყოფება, მატროსოვზე შეგახსენებთ მიდის ჩვენი ახალი ტელევიზიის აბუსერიძე ტბელის იგა უფრო კარი ბატონო? ახალი დასახელება აბუსერიძე ტბელის ქუჩა ესე ქვია აბუსეიძე ტბელის ქუჩაზე, სადაც ნელ-ნელა შენდება ჩვენი ტელევიზიის ახალი ოფისი. ნოდარ, ისე ველოდები შენს გადაცემას, როგორც არასდროს ალბათ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დღეს შენი და შენი გუნდის მიერ მომზადებული გადაცემა. აბა იგა დაბიანი. თავარი რა თქმა უნდა არ არის თავარი რა თქმა უნდა არ არის სტუდია და დღესაც პრაქტიკულად გვიწევს რა 4 კედლიდან ეთერში გასვლა. ნელ-ნელა ყველაფერს ვამატებთ, ნელ-ნელა ვცდილობთ რომ კიდევ უფრო მეტი ინსტრუმენტი გქონდეს მაუწყებლობისთვის, თუმცა რაც თავარია ვაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო გავიზარდოთ და კიდევ უფრო მეტად გქონდეს საშუალება, რომ ჩვენს მაყურებელს უფრო კარგად მოამბოთ ახალი ამბები, რომელიც მათ გარშემო ხდება და მათ ცხოვრებაზე აისახება. მეჩვენები, შენი სტილი არ არის ეს. რაღაცა ძალიან ტკბილხმოვანი ხარ და ხო მცირობა დასვენებამ გადაცემის ტონი ხომ არ შეცვალა. არა, რა თქმა უნდა, გადაცემის ტონი არის თავარი მიზანი. ჩვენი მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, ჟურნალისტური გამოძიება არის და იმ ფაქტების გამოაშკარავება, რომელსაც ჩვენგან საქართველოს მოქალაქეებისაგან მალავენ, დამალული კი ამ ქვეყანაში ძალიან ბევრია. სწორედ ამ დამალულ ფაქტებს, უთქმელ ამბებს მოგიყვებით დღეს საღამოს 8 საათზე და ჩვენი გუნდი უკვე მზად არის იმისთვის, რომ შემოგიერთდეთ და მოგიყვეთ რა ხდება და რატომ ხდება. ნოდარ, წარმატებულ ეთერს გისურვებ, მაშასე TV პირველზე 8 საათზე ბრუნდება ნოდარ მელაძის შაბათის სეზონის პირველი გადაცემა. ჩემთვის შაბათს საათი სწორდება ხოლმე სწორედ 8 საათზე, მაშინ როცა იწყება ნოდარის ეთერი. მშვიდობა გქონდეთ, ნახვამდის.